Salam მეგობრებო, ახალ კონტენტს ვიწყებთ. თქვენ წინაშე ვარ ისევ და ისევ მე საბა იჩკიტიძე და დღეს მოვამზადებთ ჩვენი საყვარელი იუთუბერებისთვის ქართულ რეგიონულ კერძებს. მეყოლება მე დამხმარეთ, პლუს ერთი ადამიანი, რენდომად რომელმაც მიიღო უწოდება ქვიზში და სწორი პასუხი გასცა. ჩვენი ნატალია, ხო ნატალია, მობრძადი? როგორ ახ? ზად ხარ იმის რომ ჩაუტაროთ ჩვენს იუთუბერებს ჩვენი სკილები თურთ ქართული კერძებით. დღეს მოვამზადოთ მესხური, იმერული და კოლხური წარმოშობის კერძებს. პირველი კერძი აპეტაიზერისთვის გვექნება მესხური ბაზლამა ტენილი ყველით, რომელსაც მოვამზადებთ ნატალიასთან ერთად. ესე იგი, ეხლა რას ვაკეთებ? ცეხული ფქული გვაქვს და თეთრი ფქული გვაქვს. თეთრი ფქული, თეთრი ხორბალი ჩვეულებრივ გასკურას უკეთებ ხოლმე რა. და ამას ვუღურებ ერთმანეთში და რა, წებონება არა აქვს და შესაბამისად თეთრი ფქულით ვაძლევთ წებონებას, რომ მე ფორმას მიცემ, ზომას მიცემ და ასე შემდეგ. შეიძლება. ვამატებ ჩვეულებრივ მარილს, შაქარს, მცირე რაოდენობით და საფუას, ოღონდ საფუას ვამატებ არა იმისთვის რომ რაღაცა უშველებელი ამოგვიფულდეს რა, არამედ იმისთვის რომ ცოტათი ჰაეროვნება შევიტანოთ თვითონ პურის მასაში, რომელსაც მე ჩვეულებრივ ტაფაზე გამოვჭრ. ეხლა მე შენ გიკარნახებ თვალის ზომით და ეგრე გავაკეთებ. ერთი 7-8 კოზი ცეხვილი ფქული აიღე. ეს სავსე. ხო, სავსე. კი. მეგობრებო, სანამ ნატალია ამზადებს, მე გეტყვით ჩვენს ორ ახალ ამბავს. პირველ რიგში მადლობა რესტორან პურობას იმისთვის რომ გამოგვიყო ეს უშველებელი სივრცე და მოგვცა საშუალება რომ ვაკეთოთ კარგი პროექტი და კარგი კონტენტი თქვენთვის შევქმნათ და მეორე მაგარი ამბავი კიჩემბროს აქვს სიახლე ლუდის მიმართულებაში ჩვენი ლუდი გვაქვს ჩვენი კრაფტ ლუდი გვაქვს რომელზეც დიდი ხანი მუშაობდით დიდი ხანი საიდუმლოდ ვინახავდით მივიღეთ და მივედით იდეალურ გემომდე უბრალოდ ეტიკეტი არ ვიცი ეს იქნება თუ მე სხვა იქნება იმიტომ რომ ჯერ ახლა ვამუშავებთ რა ამ ამბავსაც და ამის დაგემონება შეძლებ ჩვენთან ჩვენს ღონისძიებებზე ივენთებზე დიდი ალბათობით ეს ყველაფერი მოხდება პურობაში აქვე ამ რესტორანში მოკლედ გავიმარჯოს ცოტა მარილი მოგეხმარები შაქარი და საფუარი. მეტი არა საჭირო. ეხლა წყალი დავამატოთ და შენ მოძიმ. ცომი ისვენებს, სანამ ცომი დაისვენებს, მანამდე ჩვენ გადავალთ მომზადებაზე, უკვე უშუალოდ ქათმის კერძის დედალი უნდა შევასრულოთ და შევაზავოთ ასე ვთქვათ, მივრით და ხინძით, თუმცა გვექნება უხრახუშიც დავამატე, ეხლა დავამატე სხვათა შორის. პანკოს დავაბლენდერებ ოხრახუშთან ერთად და მწვანე პურის მასა იქნება, რომელსაც მე ამოვავრობ და ეს ტეიკები გოგენახავს მწვანე ვიზუალით თუ არის ხოლმე, ეგრე გავაკეთებ ეგ ამბავი რა. მეორე და მთავარ კერძად მოვამზადებთ იმერულ დედალს, ნევრითა და ხინძით შეზავებულს, მწვანე ტყემლისა და დადუღებული სოლიკოულის соусით. ქართული კულინარიის მრავალფეროვანი პალეტრის ფონზე იმერული დედალი, ნევრითა და ხინძით შეზავებული ერთ-ერთი გამორჩეული, მარტივად მოსამზადებელი და უგემრიელესი კერძია, რომელიც სათავეს დასავლეთ საქართველოს მთიან სოფლებში იღებს, სადაც კერძებს გამორჩეულად არომატული ბალახეულთა და ნაზი ტექსტურით გამოარჩევენ. მჭიდრო კავშირი საკვებსა და ბუნებას შორის გამოხატული იყო იმაშიც, რომ კერძს სეზონურად ურევდნენ სხვადასხვა ინგრედიენტებს. საფუძვლად მას მწვანე ტყემლით აზავდნენ, რაც კერძს არა მარტო ტკბილმჟავე გამოსცემდა, არამედ მის შენახვასაც ამარტივებდა ცხელდღეებში. ესე იგი, მეგობრებო, ეხლა ვიწყებ ჩვენი დამუშავებას პროდუქტების. მაგრამ სანამ დავიწყებდეთ, ავხსნათ, მოდი, რისთვის არის მწვანე დაფა, რისთვის არის ყვითელი დაფა, რისთვის არის წითელი, ლურჯი და ასე შემდეგ. ლოგიკურად რო გავყვეთ, ეს არის ანტიბაქტერიული დაფები, ზოგადად, ბაქტერიისგან გვიცავს, ოღონდ ამას კიდევ რა თქმა უნდა, ხშირი დამუშავება, წმინდა, რეცხვა და ასე შემდეგ. მწვანე დაფა არის იმისთვის, რომ კოსმეური მომზადოთ. ყვითელი გვაქვს ქათმის ფილესთვის და ზოგადად ფრინველის ხორცისთვის, ყველაფერი მოხაშულისთვის მათ შორისაც. წითელი დაფა არის საქონლის, გორის და ასე შემდეგ. წითელი ხორცის მიმართულებაში რაც ხდება. ლურჯი არის ზღვის პროდუქტები, ნებისმიერ ზღვის პროდუქტი, თეთრი არის რძის პროდუქტებისთვის, განკუთვნილი დაფა. და უკვე ყავისფერი და შავი დაფები ხშირად არის ხოლმე ესე ხმარებაში, ეგეც ცალკე მიმართულება არის და ეს არის მომზადებული პროდუქტის შემწვარი, გამომწვარი და ასე შემდეგ, ხო? რაღაცა სტეიკი მომზადდა, გადმოიღე ამაზონზე გადაიღე. ამას ის მნიშვნელობა აქვს, რომ ბაქტერიული დაბინძურება ზედაპირზე ამაზე სიტყვაზე ხორცი რო დავდოთ უფრო მეტი იქნება, ვიდრე აქ იქნება და ასე შემდეგ. და იქ არის გამრავლდება, აქეთ არის გამრავლდება და მთელი ამბავი. ესაა მთელი ფილოსოფია. კაი, ეხლა შენ არ იცი რომელი აქედან ხინძი და არ იცი რომელია საუბრობ ოხრახუში. სხვათა შორის ვასწავლე ნატალიას გარჩევა. აბა თუ ვიზამ. ოხრახუში და ხინძის. აი ეს არის ხინძი. რატო, როგორ მიხდი? ბილი არის ეს და ეს, აი ეს უხეშია. ხელს რომ მოგიდებ, ფოთოლს, უხეში არის ოხრახუში და რბილი არის ხინძი. და მარტივია. ეგეთი გუთი არსებობს ხო რა? და მეცნიერმა გადაწყვეტს ქართულზე ჩაატარონ სამეცნიერო კვლევა, ასე ვთქვათ. და გაარკვიონ ჭამა უფრო უყვართ თუ ქართულ მამაკაცებს თუ ქალებს.
ხო და შეაგდები რაღაც დილეგში და დაახლოებით 5-6 დღე არაფერს არ აჭმევენ რა და ცოტა ხანში გაუღებენ კარს დაახლოებით 1 კვირის თავზე და შეუშვებენ რამაც ხალხს და ეს ხალხი ეუბნება აბა გინდაო და რა პურიო აპეტაიზერის მრავალფეროვნებისთვის ბაზლამასთან ერთად ვიყენებ ტენილ ყველს, რომელიც წინასწარ გვაქვს ნივრითა და ქინძით შეზავებული. ტენილი ყველი მესხური, ძალზეც ხიმიანი ყველია, რომელიც ურთულესი დამზადების ტექნოლოგიით გამოირჩევა. დამუშავების ტექნოლოგიისა და საყვალე მასის მომწიფების მიხედვით ტენილი ჩედერიზებული ყველის ჯგუფს მიეკუთვნება. ვიზუალურად გრძელ და წვრილ ძაბს მოგაგონებ, რითაც ჩეჩილი ყველის ანალოგია. საყვალე მასის დასამწიფებლად ქოთანში ტენია, საიდანაც მომდინარეობს სახელი, სადაც დამარილების გარეშე მწიფდება, შემდეგ კი ამასას ადრობენ. ტენილი მნიშვნელოვნად განსხვავდება ადგილობრივი წათხის ყველებისაგან, როგორც დამუშავების ტექნოლოგიური პროცესით, ისე გარეგნული სახით, გემოთის, სუნით, კონსისტენციითა და სხვა თვისებებით. ეხლა ვაცხობთ პურს, ეგრეთ წოდებულ ბაზლამას, როგორც ფორმები ამოჭრა ესეთი მრგვალი ფორმები და თხელი. ამას გამოვაცხობ და ზემოდან ძალიან მარტივად დავადებ ტენილ ყველს, რომელიც როგორც უკვე ავხსენე და ვახსენე, ნივრითა და ქინძით არის შეზავებული. ესე იგი, ახლა ვიწყებთ აპეტაიზერის საწყობას, რაც მომზადდეს ბაზლამა კეთდება. გვაქვს ესეთი პურის ფირფიტა, რომელიც უკვე გამოცხვა, შენს მიერ შეზავებული ტენილი ყველი. მოიდეს ესე უბრალოდ გადავიტანთ. ფოტოშოპს მინდა გითხრათ, რომ ნატალი არის იდეალური დამხმარე. კარგი შეგირდია და მაგალითად მაგისთვის, იმიტომ რომ შენ რო გამიგე, ეგრე არ ესმით შემზარებულებს რა. ყოველთვის მოსხომე ეგ დიდი პრობლემა რა. ეს მარტივად ფინგერფუდად ავაწყობთ რა. ეხლა შევწავ ქართლის ფილეს, რომელიც წინასწარ უკვე დამზადებული და დამუშავებული მაქვს, მარტივად კარაქში და თავისთავად ცოტა ზეთში. თუ არ მიიწევს. ესე იგი, ეხლა ქახვი მომყავს კარაქში, ვამატებ ცოლიკოურს, ამას დავადუღებ და დადუღებულ აი ამ მასას მე გადავწურავ, რომელსაც ნახავს სატულზე და შევასქელებ ისევ კარაქით. ყემლის ფაფა უნდა გადავაკეთო, დავამატე ოხრახუში, მიორი და ვამატებ ცოლიკოურს. ზოგადად ეს ტრადიციული წესი რა თქმა უნდა არ არის ყემლის ესე გადაკეთების, მაგრამ დამეჯერეთ და მერწმუნეთ, რომ იდეალურია თქვენ თავისუფლად მოეცადოთ და გვინდა ყემალი ერთმანეთს უხდება იდეალურად. ჩაქეფული ხო გიყვართ? ეგ არის.
მესამე კერძი გვექნება წანდილი, თაფლითა და ჩირეული. წანდილი წარმოადგენს ტრადიციულ კერძს, რომელიც მზადდება კანგაუცრელი ხორბლისგან. მისი მომზადება ხშირად დაკავშირებულია რელიგიურ დღესასწაულებთან, სამადლობელ რიტუალებთან. ეს კერძი სიმბოლურად გამოხატავს მადლიერებას, პატივისცემას და კავშირს ღვთიურ ძალებთან. მიუხედავად იმისა, რომ წანდილის შესახებ დეტალური ისტორიული წყაროები მწირია, მისი მნიშვნელობა და გამოყენება ნათლად ჩანს დასავლეთ საქართველოს ეთნოგრაფიულ პრაქტიკებში. ეს კერძი წარმოადგენს კულტურული მემკვიდრეობის მნიშვნელოვან ნაწილს, რომელიც გადმოსცემს წინაპართა რწმენებს, ღირებულებებსა და ტრადიციებს. ესე იგი, აპეტაიზერის სერვირება დავასრულეთ. მე უნდა გადავიდე დესერტის მომზადებას და რისაც მჭირდება. დაჭრილი ეს ყველაფერი, გაგრის ჩირი, თხილი, ნიგოზი, ნუში, ქიშმიში. და ეხლა ყველაფერს დავჭრით. ახლა კი გადავინაცვლოთ სტუმრებთან და გავასინჯებთ ჩვენს მომზადებულ სეტს. შეფასების სისტემა შედგება 5 პოზიციისგან. პირველი, გემო და ჰარმონია, მეორე, ტექსტურა და ტექნოლოგია, მესამე, ვიზუალი, მეოთხე, შეფის ხელწერა და ბოლოს მეხუთე, ემოციური ეფექტი. თითოეული პოზიცია ფასდება მაქსიმუმ 10 ქულით, ჯამურად 50 ქულა. თქვენ წინაშე რაც დევს, ეს არის ჩვენი ექსკლუზივი კიჩემბროსის ლუდი, რომელზეც საკმაოდ დიდი შრომა ჩავდეთ, მივიღეთ ის გემო რაც გვინდოდა, ბევრი არ გვაქვს, ექსკლუზივია, ძალიან ცოტა რაოდენობა გვაქვს, ჯერჯერობით უცებ გემოში გვაქვს რაოდენობა გაიზარდოს. ამ გამონაკლისში ჩვენც ხვევით, ესე იგი. ეს თქვენ პირველად გასინჯობთ, შეაფასეთ, არ ვიცი, ჩვენ კარგი გემო, შეიძლება თქვენთვის არ იყოს კარგი და მადლობა. საბოლოო იმაში, ამას მეჩემსავთ. დიდი საქმეა, მადლობა. კაი, მაშინ დავიწყო. ამიტომ მოდი ეს გავსმ. ამ შემთხვევაში და პირველ რიგში არ მჭირდება. ისე არის, ხო, ის და ჩანგალი არ ჭირდება. არ ვიცი ხა მე ჩემი მეგრელობის გამოა თუ რატომ, მაგრამ ყველი უფრო ისეთია, მე რომ მომწონს სულუგუნისკენ მიდის რა, გავს. ხო, მადილი აქვს ძალიან ნორმალურად როგორც უნდა კონდეს ჩემი აზრით ყველს რა. ძალიან გემრიელია და ამას შეცდომას უშვებდი რომ ტენილს საკამდე არ ვსინჯავდი. უბრალოდ ცხარე ყველი არას არ მჭამია. ეს ცხარეც არის, ცოტა პიკანტურიც არის და გემოები უფრო გიმძერხდება. აპეტაიზერის იდეას ჩემი აზრით ჩვენი რო დასრულებს, რომ მოგამზადოს შემდეგი ერთებისთვის. ეს ლუდი სხვადასხვა ძალიან გემრიელი არის. არ გავიპრანჭები მესამე ბოთლს არ უსვამ და მოკლედ მაღაზიაში რა შემხედრო და აუცილებლად შევიძინე. თავარ კერძად მოვამზადე კარაქში მოყვანილი დედალი, ნივრითა და ქინძით, მწვანე ტყემლისა და ცოლიკოვრის соуსით. ჩემთვის ზოგადად არასტანდარტული და რაღაცა ახალი ყოველთვის მისასალმებელია ხოლმე. იმიტომ რომ ნუ ეხა არც ვარ ისეთ კომპეტენტური, მაგრამ ქათამთან ესეთი რაღაცები არასდროს არ გამიტესტავს რა. კი, ქათამს არ გავს. ძალიან კარგად გამოიყურება. ყემლის გარეშე არ გამოვა. და გარგრის ჩირიც მივახმაროთ. პირველში მე ხო სისტემად მაგდაგუხდება. ძალიან გემრიელია. როგორც უკვე იცით, წანდილი წარმოდგენილია დესერტის სახით. წანდილის მოსამზადებლად გამოვიყენეთ გაღვივებული ხორბალი, გარგრისა და თეთრი ყურძნის ჩირი. ხოლო მეტი სიხალისისთვის დამატებულია ქართული თხილი, ნიგოზი და ნუში. ბოლო შტრიხად კი ტრადიციულად გაზაფხულის ყვავილების თაფლი. ანუ ეს გადის დესერტებში. შეიძლება ისე ითქვას. ჩაროზი, ქართულად თქვენ ჩაროზი. მართლა? სიკვდილს მოგავანდომებს. სიკვდილს არა, მაგრამ მახსენდება ბავშვობის გემოები, როცა მაშინ სხვის სიკვდილს. ეგ არის კი. საკუთრ რო აგეთებდნენ ხოლმე. მე მაქვს ნაჭამი ძალიან თბილი ზედმეტად რა. ეს ღიმასთან შედარებით არის იდეალური, იმიტომ რომ ძალიან კარგადაა დაცული სიტყვა. არ ძალიან თბილია, არ ძალიან არა თბილია და ძალიან გაშვალდებული. თაფლის რაოდენობა ალბათ ასოხოს მაგას. ჩვენ ქეიპს გავუმარჯოს. დავამატებდი რომ მაყურებლებსაც მადლობა. ამასობაში ჩვენი ყურებისთვის, ამ არხის გამოწერისთვის და შევახსენოთ რომ გამოიწერონ ეს არხი
ჩვენი სასწაულს თუ გამოიწერეთ. კიდევ უფრო მადლობელი ვიქნები და გაგიმარჯოთ ხალხო. ბატონო. გაგიმარჯოთ. აგიმოჯო თან ძალიან იშვიათია რა ქართული YouTube-ში. იშვიათი რა მგონი მეტი არცაა, ხო? კაი, ესე იგი, რთულია სხვათა შორის რა მარტივი არა, იმიტომ რომ მით უმეტეს როცა რიგითი ხარ ამ სფეროში და გამოცდილი არ ხარ, მაშინ უფრო რთულდება რა და გემო და ჰარმონიაში მე მაგალითად სუბიექტურად და სუბიექტურად 10-დან 10 დაუწერდი და რატო? იმიტომ რომ ყველაფერი ერთმანეთზე კარგად გადაება, რაღაც არ დამიტოვა იმის შტაბეჭდილება, რომ წინა საკვებთან არ მიდიოდა და აცდენილი იყო და ასე შემდეგ. ტექსტურა და ტექნოლოგიას რაც შეეხება, აქ დავწერე 9 და ერთადერთი მიზეზი არის ის, რომ აი cut-thumb ვერ ჭრიდი, რატომღაც არ ვიცი რატო რა. შეიძლება ტანისბრალი იყოს, შეიძლება თვითონ ტექსტურის, მაგრამ ამაში დავწერე 9. მხოლოდ მაგის გამო სხვა ყველაფერი იდეალურია. მომზადების ტექნოლოგიას რაც შეეხება, მე არ ვიცი კარგად როგორ ამზადებთ. ამიტომ მან ცოტა ჩავეხსენი ასე ვთქვათ. ვიზუალი ძალიან მაგრად მომეწონა, განსაკუთრებით აი მწვანე, პური და ის რა იყო გამახსენეთ, მწვანე ფერის რა იყო? ოხრახურში. აი ეგ იყო რაღაცა განსხვავებული თან გემოებით შეიტანა რაღაცა უცხო. ამის ვიზუალიც ძალიან მაგრად მომეწონა და პირველი უფრო მეტად დაჟე. იმიტომ რომ რაღაცა უცხო სტილი ჰქონდა რა საკვებს. შეფის ხელწერასაც შეეხება, შეფის ხელწერა იქიდან გამომდინარე რომ მე არ მესმის რა არის თან პლუს შეფის გაკეთებული კერძი ამჟამად პირველად ჯამე აი რამდენჯერმე რომ მქონოდა განასინჯი მაშინ უფრო მეტად ვიტყოდი რა ამიტომ 9-იანს წერ აქ არა იმიტომ რომ რაღაც არ მომეწონა უბრალოდ ამ მიზეზის გამო და ემოციური ეფექტი 10-დან 10 იმიტომ რომ აი ამან მაგალითად გურიაში გადამიყვანა აი ბებია ჩემი რომ იკეთებს რაღაცა ამას დღესასწაულებზე და ასე შემდეგ იმან დასაწყისში ყველმა მთიან აჭარაში გადამიყვანა მოკლედ იდეალური იყო რა და საბოლოო ჯამში ჯამური ქულა გამოვიდა 48-50-დან გემო და ჰარმონიაში მეც 10 მაქვს დაწერილი. იმიტომ რომ პოზიტიურ ნოტაზე დაგვეწყო და საერთო ჯამში ერთმანეთთან ყველაფერი მიდის კარგად. ესე ვთქვათ, ამოვარდნელი არ იყო არაფერი, სწორი გახურება იყო ჯერთავიდან. მერე შემდეგი და ბოლოს კარგი დასასრული. ტექსტურა და ტექნოლოგიაში მიწერია 9. ავამატებდით, ხა ძალიან იმაში შევედი, ხო ხდები როლში და უკვე დავამატებ რაღაცებს. ჩემი ინიციატივით გეტყვით შემდეგში რა. ვიზუალზე მიწერია 9, იმიტომ რომ პირველი კერძი გამოიყურებოდა ძალიან, ანუ იყო ძალიან გემრიელი, უბრალოდ გამოიყურებოდა ძალიან უბრალოდ რა. არ ვიცი, შეიძლება ეგ ჩანაფიქრიც იყოს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი, გადავედი ახლა ძალიან როლებში და რაღაცას ვიზამდი, იმიტომ რომ თეთრი როა და ყველი როა შეიძლება, არ ვიცი, ჭარხლის ორმა წვეთმა თავიდან, არ ვიცი, პირობითად ვამბობ, რომ რაღაც გააწითლოს, არ ვიცი, რაღაცა ეგეთი ვიფიქრე. შეფის ხელწერაში 10 მიწერია, მაგიტომაც ვიკითხე, რომ აი შენით დაამატე თუ არა თქო, იმიტომ რომ თავარ კერძზე ძალიან კარგი ედონები იყო, რაც იყო ჩემი ფავორიტი ფხვნილი რო იყო, ოხრახურში და პური ხო არაფერი არა, მაგრამ ძალიან მოუხდა და ასევე შირი და ასე შემდეგ. ამიტომ 10 მიწერია და ემოციური ეფექტი მიწერია 8. იმიტომ რომ როგორ რაღაცა იცით, რამდენიმე ადგილას რო ყოფილი ვარ, ბევრი აკეთებს გათალამედროებას ამ ქართულ კერძების და ანუ ისეთი არ მქონია ვაუ, ეგეთი რაღაცა ეფექტი არ მქონდა, ძალიან გემრიელი იყო ყველაფერი, მაგრამ აი ადილიც ასე თუ ისე გასინჯული მქონდა და არ მქონდა სასწაულის, უბრალოდ გამახსენა ვაიბები. პირველი კერძი და მეორე კერძი ძალიან გემრიელი იყო, მაგრამ ემოციური ეფექტი იმორქულას მოვიტოვებ ჩემი გასაოცებლად კიდე რაღაც საკუთარ თავთან, რომ თუ რაღაცა სასწაულად დავწერ 9-ს, 9.5-ს, ანაცაც. ეგრე გამოვიდა. გემო და ჰარმონიაში დავწერე 10 ქულა, როგორც ჩემმა მეგობრებმა ახსენეს. კერძიდან კერძზე გადასვლა შემზადებული იყო, მოკლედ კარგად ჯდებოდა თითოეული კერძი ერთმანეთთან შუა კერძში რომ კარგი არისა და ნუშის ელემენტი იყო დაგვხვდა დესერტში, ასევე ის პიკანტური ელემენტები რაც აპეტაიზერში შემოვიღეთ, დაგვხვდა მთავარი კერძის დროს, ამიტომ აქ 10-დან 10 ქულა. ტექსტურა და ტექნოლოგია მე აქ 10 ქულა დავწერე, ესეც ჩემი სუბიექტურიაზიდან გამომდინარე. ვიზუალში ყვაყванობდი 8-სა და 9-ს შორის. 9 დავწერე მაინც, იმიტომ რომ სხვანაირი როგორი უნდა ყოფილიყო ვერ მოვიფიქრე. იმიტომ რომ გვაჭამეს მაინც და შეფის ხელწერა 10-დან 10 ქულა. აქაც ისეთი ელემენტები იყო. საბას ვერავინ ვერ გავუტეხე, ყველა მათები დავწერე. რაღაცა. მე 9 დავწერე. ემოციური ეფექტი იქნება 9. იმიტომ რომ 10-ის დაწერა არ შემეძლო, რადგან ემოციური კავშირი არ მაქვს არც ერთ კერძთან. არც ტენილის ყველთან, არაფერი არ გამახსენა, არ ჩემი ცხოვრების არც ერთი მონაკვეთი, არც კოლხურმა გამახსენა არაფერი დიდად. ფოთიდან ვარ, მაგრამ არ გამახსენებს სხვა რაღაცები. იმერულმა უფრო გამახსენა.
ხა ბარაბულკაც გაჭმე ცოტა ხანში. ხამსას რო დამიდოდა აქ ათქულოს ავრიდას გაჭმე და რაღაცა. ამანაც დაიწირა თავია. ეფალი და ხამსა განახორდა შემდეგ ეპიზოდში. ჯამში გამოვიდა 48 ქულა 50-დან ჩვენი შედეგი. 48 და 46 ხო? ეგრე დაჯამდა რა. საბოლოო ჯამში მაგ ქულებით მიშელინის ინსპექტორს რო შევიფასებინე. ერთ ვარსკვლავს ავიდები რა. პირველს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რესტორან პურობას, იმისთვის რომ მოგცა საშუალება მოგემზადებინა მრავალფეროვანი კერძები, გაესწრა ჩვენ სტუმრებს, შეეფასებინათ და თუ გინდათ რომ ისიამოვნოთ, მოხვიდეთ და დაისვენოთ გონებრივად, იმიტომ რომ ქალაქს უყურებს ზემოდან, ხმაური არ გაწუხოთ არაფრიდან საერთოდ და ვიყვებით ისე ყოველთვის თოლის ზაგარია ასწორებს. უნდა მოხვიდეთ რესტორან პურობაში. დანარჩენს რაც შეეხება, შემდეგ გადაცემებში გაიგებთ. მადლობა, გამოიძეთ არხი, დავაერთოთ ვიდეო, გამოიძეთ ბიჭების არხი აუცილებლად და დაგვიდგებით გვერდში და ჩვენს დაგიდგებით გვერდში და გასიამოვნებთ მაქსიმალურად იმ კონტენტებით, რომელიც თქვენ მოგეწონათ.